მარიამ ლოქარაშვილი 25 წლის ორსულობის ასაკი 16 კვირა ცხოვრობს კასპში ჰყავს მეუღლე თორნიკე მაზმიშვილი 27 წლის და შვილი ნინო მაზმიშვილი 3 წლის არის დიასახლისი რეალურ შოუში მონაწილეობა გადაწყვიტა ბედის ცდის მიზნით მარიამისთვის მნიშვნელოვანია როგორც რეალურ შოუში მონაწილეობა ასევე გამარჯვებაც იმიტომ რომ მას ეს ძალიან ესაჭიროება აქვს თქვენი მხარდაჭერის იმედი მარიამი თქვენდამი მიმართვაში აღნიშნავს რომ ძალიან გაუხარდება თუ გამარჯვებს იმედის კლინიკაში მარიამი ნოქარაშვილის ექიმია ნინო სამხარაძე